15-დან 27 ოქტომბრის ჩათვლითკი საქართველოს ეროვნული მუზეუმი წარმოგიდგენთ პროექტს უდაბნო ქვები ქალაქების პროექტში სამი ქვეყნის წარმომადგენელი მხატვარი მონაწილეობს. ეს საერთაშორისო გამოფენა გაცვლით ხასიათს ატარებს და მისი ორგანიზატორი გალერეა სკიცა იერუსალიმში. ეს გამოფენა კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს საქართველოსა და ისრაელს შორის მჭიდრო კავშირის დამყარებას. ამ გამოფენის იდეა იერუსალიმში გალერეა სკიცაში დაიბადა. ბევრ უცხო მხატვართან გვაქვს შეხება, ერთ-ერთ ბიენალეზე კი მამუკა ცეცხლაძე გავიცანით და გადავწყვიტეთ საერთო გამოფენის გაკეთება. ამ პროექტში მონაწილეობს სამი ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული არტისტი: ალექსეი დიმიტრიევი, ანატოლი შმუელ-შელესტი და მამუკა ცეცხლაძე. თბილისში ერთი წლის წინ ჩამოვედი ისრაელიდან. განსაკუთრებულ სიცოცხლესა და სიახლოვეს ვკრძნობ. ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს გამოფენა სწორედ თბილისში ტარდება. ისე გამოვიდა, რომ სამივე მხატვარმა ძალიან კარგად გავუგეთ ერთმანეთს და გვინდა ეს ყველაფერი დამთვალიერებელს ვაჩვენოთ. ერთობლივი გამოფენის გაკეთების იდეა შარშან დაიბადა. სამივე მხატვარი სხვადასხვა რამით ვარ დაინტერესებული. მამუკა პეიზაჟებს ხატავს, ანატოლი უდაბნოს თემატიკას ამუშავებს, მე კი ქვების დიდი სერია მაქვს. ეს გამოფენა არ არის კომერციული ხასიათის, ის უფრო მეტად ხელოვანების მისწრაფებისა და სულიერი ძიების ჩვენების კენაა მიმართული. ერთობლივი გამოფენის გაკეთების იდეა შარშან დაიბადა. სამივე მხატვარი სხვადასხვა რამით ვარ დაინტერესებული. მამუკა პეიზაჟებს ხატავს, ანატოლი უდაბნოს თემატიკას ამუშავებს, მე კი ქვების დიდი სერია მაქვს. ეს გამოფენა არ არის კომერციული ხასიათის, ის უფრო მეტად ხელოვანების მისწრაფებისა და სულიერი ძიების ჩვენების კენაა მიმართული.